წითელი გურა დაავადება, რომელსაც სისტემის ერითრიტოზის თავად მოიცემენ ამას როგორც სისტემური ერითემიული გლუკოზით. ზოგადად ეს არის ჩემი პრეზენტაციის სტრუქტურა, თავიდან ვილაპარაკებ ზოგადად იმუნური კომპლექსით გამოსულ დაავადებებზე, აგრეთვე კერძო შემთხვევაში სამისი ეს გურა წითელი გურა დაავადება და ვილაპარაკებ მის დიაგნოზზე, მის მკურნალობაზე და მის გამწვევებზე, აგრეთვე შევგადავთ ნიკოლ შორნერის შემთხვევაზე, აგრეთვე განვიხილავთ დაავადების, სისტემური გურა დაავადების დაავადებასთან დაკავშირებულ დამატებით ინფორმაციას. ზოგადად ეს იმუნური კომპლექსი არის ანტიგენისა და ანტისხეულის გაერთიანებული სტრუქტურა, რომელიც ეს იმუნური კომპლექსი არის ანტიგენისა და ანტისხეულის გაერთიანებული სტრუქტურა. ამ შემთხვევაში ანტიგენი არის ძირითადად ხსნად მდგომარეობაში და დაავადება წარმოიქმნება, რომ ეს იმუნური კომპლექსები გროვდება სხვადასხვა ორგანოებში და იწვევს არიან ქსოვილების დაზიანებას. ძირითადად ეს ხდება თირკმლის გლომერულებში, აგრეთვე ხდება სხვადასხვა ლორწოვან ეპითელიუმში. ესე იგი, ეს იმუნური კომპლექსი უნდა გაიტანოს, სისხლამდე გაიტანოს ეს იმუნური კომპლექსი. იმით, რომ უნდა დავაკავშირდეს ერითროციტის CR1-ის რეცეპტორს და ამან უნდა მოხდინოს ერითროციტის გადატანა ღვიძლში, აგრეთვე ელემენტებში, სადაც ეს იმუნურ კომპლექსიანი ერითროციტი დაუკავშირდება ფაგოციტურ უჯრედს FC რეცეპტორზე, აგრეთვე მასაც აქვს კომპლემენტის რეცეპტორები და შესაბამისად ეს იმუნური კომპლექსი ჩამოსილდება ერითროციტს და დაბრუნდება უკვე თავისუფალი ერითროციტის სისხლში და როდესაც ეს პროცესი არ ხდება, ამ დროს ხდება მათი ჩალაგება სხვადასხვა ქსოვილებში, ან მაგალითად როგორც ვთქვით უკვე თირკმლის გლომერულებში, ლორწოვან ეპითელიუმში და აგრეთვე სინოვიალურ შეერთებში. ასეთი არის ეს იმუნური კომპლექსის ჩამოსილების პროცესი. ანუ ჯერ ეს კომპლემენტი უკავშირდება იმუნურ კომპლექს, შემდეგ ის კომპლემენტის რეცეპტორს უკავშირდება ერითროციტზე, შემდეგ მას გადააქვს ერითროციტი ღვიძლში, აგრეთვე ელემენტებში, სადაც ეს იმუნური კომპლექსი უკვე ჩამოსილდება ერითროციტს. და გავა ეს ცირკულაციაში. ახლა ასე იგი, ყველაზე გავრცელებული იმუნური კომპლექსებით გამოწვეული დაავადებები არის ეს ავტოიმუნური დაავადებები, როგორც არის რეუმატოიდული ართრიტი, აგრეთვე ეს ჩემი შემთხვევაში ეს სისტემური წითელი გურა, აგრეთვე დერმატომიოზიტი არის ესეთი დაავადება და შეიძლება ეს წარმოიქმნას ხანძური ინფექციის შედეგად და ეს არც შემთხვევაში არის კეთრი, აგრეთვე ბაქტერიული ენდოკარდიტი. ну ამას ეგრეთთან დაავადებას ახლავს გლომერულო ნეფრიტი და იმ შემთხვევაში აგრეთვე მალარია, ტრიპანოსომიაზი და ჰეპატიტი. ეს არის უკვე იმუნური კომპლექსების ჩალაგება სხვადასხვა ორგანოებზე. კერძოდ გლომერულო ნეფრიტის შემთხვევა არის ეს არის უკვე გლურა დაავადება და ეს არის იმუნოგლობულინ 10 გამოწვეული ნეფროპათია. ახლა უკვე სისტემური ერითემული ლუპუსი, ანუ გურა დაავადება. ეს არის ავტოიმუნური დაავადება, როდესაც ანტიგენი არის ძირითადად ამ ადამიანის ან ჰოსტის მასპინძლის დნმ, აგრეთვე ჰისტონები და რიბონუკლეური პროტეინები. ამ შემთხვევაში ძირითადი ანტისხეული არის anti-nuclear antibodies, რომელსაც უწოდებენ ANAs. ამ შემთხვევაში არის ეს ძირითადად იმუნოგლობულინი G. ძირითადად ეს ქალებს იმართებათ, ან დაავადების 90% არის ქალები, ეს რატომაც ამის მიზეზი გაურკვეველი არის, ჯერ არის ენდოკრინოლოგია და ძირითადად ამ დაავადების ძირითადი მახასიათებლები არის ანტისხეულების ჩალაგება თირკმლში, აგრეთვე სინოვიალურ შეერთებებში, რაც იწვევს, რაც დაკავშირებული არის გლომერულო ნეფრიტთან და შესახსრების შეშუპებასთან და გახევებასთან აგრეთვე და აი ყველაზე მთავარი არის
გურა დაავადების ნიშანი არის სახეზე არსებული ასეთი წითელი გამონაყარი, რომელიც პეპრის მსგავსი არის. კიდევ სიმპტომები ამ დაავადების არის თრომბოციტოპენია და ერითროპენია და ანტიფოსფოლიპიდური ანტისხეულების წარმოქმნა, რომლებიც მემბრანულ ფოსფოლიპიდებს შლის ასე ვთქვათ. თვითონ აი ამ გურა დაავადების ტიპები არის თვითონ სისტემური გურა, აგრეთვე არის ლუპუს ვულგარიზ შემუშავა ლუპუს. და ალფა ინტერფერონით გამოწვეული ფორმა. განსხვავებული აქ არის რომ ეს ლუპუს ვულგარიზ არის გამოწვეული ძირითადად ტუბერკულოზის ვირუსით და ალფა ინტერფერონით გამოწვეული ეს ლუპუსი არის ხანმოკლე, ასე ვთქვათ, ქრონიკული არ არის. როგორც კი მოიხსნება ეს ალფა ინტერფერონის მოხმარება, ეგრევე დაავადება ჩერდება. ესე იგი, დიაგნოზი და მკურნალობა ამ დაავადებისა. ძირითადად ხდება ორი მთავარი ტესტის ჩატარება, ეს არის სისხლის ტესტი და აგრეთვე შარდის ტესტი. სისხლის ტესტი იმისთვის ტარდება, რომ გაიზომოს კომპლემენტი C3 და CO2-ის დონე, როგორც უკვე მოხსენება, თვითონ ეს დაავადება არის იმუნური კომპლექსების გამოწვეული დაავადება, შედეგადაც კომპლემენტის აქტივირება არ ხდება, ან ძალიან დაბალი არის ეს სისხლში და რაც უნდა შემოწმდეს, რამდენად ხდება აი ამ იმუნური კომპლექსების ავარება და სისტემური დაავადებაში C3-ის და CO2-ის დონე სისხლში არის ძალიან დაბალი და ზომავენ როგორც წესი აქედან ერთ-ერთ ორივეს აზომავენ. ეს უკვე მიუთითებს ჩვენ რომ არის იმუნური კომპლექსების ჩავარება. კიდევ ერთი სისხლის ტესტი არის ფუნქციის პირდაპირი და არაპირდაპირი ტესტი. ეს პირდაპირი ტესტი ამოწმებს რამდენი ერითროციტი არსებობს ისეთი, რომელსაც უკვე იმუნური კომპლექსი დაკავშირებული აქვს და არაპირდაპირი შემთხვევაში ამოწმებენ ერითროციტებისა და თავისუფალი ანტისხეულების შეკავშირების ხარისხს. პირდაპირი ფუნქციის ტესტი სჭირდებათ იმისთვის, რომ აღმოაჩინონ მაგალითად ჰემოლიზური ანემია და თუ აჩვენებენ ჰემოლიზურ ანემიას, შესაბამისად გართულდება ძალიან ამ სისტემური ლუპუსის მკურნალობა, რადგანაც ბევრ შემთხვევაში ამას სჭირდებათ ანტიმალარიული მედიკამენტები, რასაც ამის საშუალებასაც ჰემოლიზური ანემია არ იძლევა. შარდის ტესტები კიდევ ტარდება ძირითადად გლომერულონეფრიტის გამოსარიცად. როდესაც ესე იგი შარდში არის პროტეინებისა და სხვადასხვა რიბონუკლეური ანტიბიოტიკების ინფილტრატი. ახლა თვითონ მკურნალობა მოიცავს პრედნისონს, მოგვეწევ არის ესეთი მედიკამენტი, აგრეთვე არასტეროიდულ ანტივირუსულ მედიკამენტებს, ეს როგორც უკვე მოხსენება ჩვენ პათოლოგიიდან ლოკალურად განპოვილი, ანუ არაფინოლის მჟავების მედიატორების სისტემატიკалық ანტივირუსის ამბასოფის ინტენსიურობას ასე ვთქვათ ადაგებენ, ასეთი არის ეს ნაბროქსენი, აგრეთვე ინიშნება ჰიდროქსი ქლოროკვინის სულფატი და ანტიმალარიული მედიკამენტები. ერთ-ერთი ძირითადი პრობლემა არის ინტერფერონ ალფაზე დამოკიდებული პაციენტების მკურნალობა, რადგან სანამ ეს ინტერფერონ ალფა არ მოიხსნება პაციენტების რეჟიმიდან, არ შეიძლება ადამიანების მკურნალობა ანტიმალარიული მედიკამენტებით. გადავდივართ კერძოდ ნიკოლ შოუნერის შემთხვევაზე. ასე იგი, პირველი ვიზიტის საფუძველი გახდა ეს, რომ ეს გოგონა ნიკოლ შოუნერი დიდი ხნის ინტენსიურად იღებდა მზის აბაზანებს და რამდენიმე დღის შემდეგ გამოვიდა ესეთი გამონაყარი სახეზე და აგრეთვე ახასიათებდა მას შეერთებების, სინობიალური შეერთებების შესიება და აგრეთვე გამარჯვება ვერ ამოწევდა მას კარგად. ამის შედეგად მან მიმართა ეკნის, რომელსაც გადაიყვანა იგი ბავშვთა საავადმყოფოში, სადაც მას ჩაუტარეს სისხლისა და შარდის ტესტები. ანუ სისხლის ტესტებში აღმოაჩინეს ანტინუკლეური ანტისხეულების ტიტრი 1.200-ზე, ანუ ერთი ანტისხეული.
ამ განზავებაში იძლეოდა რეაქციას მასკები. C3 კომპლემენტის დონე იყო 73 მგ დეცილიტრზე, რომელსაც ნორმა არის ეს 100-დან 200 მგ დეცილიტრზე, რაც მიანიშნებს იმაზე, რომ იმუნური კომპლექსები ძირითადად ჩალაგებული იყო და არ ხდებოდა მათი გაწმენდა, ანუ მათი გატანა სისხლიდან. აგრეთვე ამ დაავადებას, ანუ ლუპუსს ახლავს თრომბოციტების თრომბოციტოპენია და აგრეთვე ერითროციტოპენია და ამის შესამოწმებლადაც ჩაუტარდა მას ტესტები და აღმოაჩინეს ნორმალური თრომბოციტის დონეები და ჰქონდა მას აგრეთვე ანტითრომბოციტული ანტისხეულები. მუშაობის ტესტებმაც უარყოფითი შედეგები აჩვენა გლობულინებისთვის. პირველი ვიზიტის შემდეგ მას დაენიშნა ჰიდროქსიკლოროკვინის სულფატი, რომელიც მთავარი მოლეკულა ესე გამოიყურება. და ამის შედეგად მისი მდგომარეობა ერთი თვის განმავლობაში უპირატესობისკენ წავიდა, მაგრამ იმ ერთი თვის შემდეგ უკვე მას აღინიშნებოდა რემისენცია, განმეორდა ეს დაავადება ამჯერად უარესად. რადგანაც მას ყოველ საღამოს ჰქონდა ჯერ ძალიან მაღალი ტემპერატურა 39 გრადუსი, რომელსაც მოსდოდა კანკალი და ზოგადად აი ამ ერთი თვის განმავლობაში მან 4.6 კილოგრამი დაიგო. რის შედეგადაც უნებრივია მიმართა ექიმს მეორეჯერ. მეორე ვიზიტისას მას უკვე გამქრალი ჰქონდა სახეზე ეს ეგვისებრი გამონაყარი, მაგრამ შეინიშნებოდა ასე ფალანგებში შესიებები, აგრეთვე ანტისხეულები იყო, ანტიმიკრობიული ანტისხეულების კონცენტრაცია გაზრდილი იყო და შატის C3 კომპლემენტი კიდევ უფრო დაცემული იყო ვიდრე წინა შემთხვევაში. მეორეჯერ უკმაყოფილების დაინიშნა 10 მგ პრედნისონი, აგრეთვე 250 მგ არასტეროიდული ანტიბიოტიკი მედიკამენტი ნაპროქსენი, ეს ორივე მედიკამენტი ორჯერ წელში და საბოლოოდ ამ მეორე უკმაყოფილების შედეგების იყო, რომ სიმპტომები გაკონტროლდა ძალიან სწრაფად და C3 კომპლემენტის დონე მის შარში არიწია საკმაოდ ნორმალურ დონეზე 120 მგ დეცილიტრზე, ანუ როგორც ნორმალი პასტან როსანი. აი ხო. არის აგრეთვე რამდენიმე საინტერესო დეტალი ამ დაავადებაზე. თვითონ ეს ლუპუსი სახელი გამომდინარეობს იქიდან, რომ ლათინურად ლუპუსი ნიშნავს გელს, რატომაც ეს მეცხრე საუკუნეში აღმოჩნდა გლის ნაკველის აგრეთვე მეცხრე საუკუნეში რადგანაც მას ტექნოლოგია არ ჰქონდათ, ვერ ასწავლიდნენ ლუპუს ვულგარის ეთენური ლუპუსისგან და ეს იმით იყო გამოწვეული, რომ ვერ შენიშნეს, რომ ეს ლუპუს ვულგარის იყო გამოწვეული ძირითადად ტუბერკულოზის ვირუსით. კიდევ როგორც ვთქვით, რომ ინტერფერონზე დამოკიდებული პაციენტების შემთხვევაში ეს დაავადება არ არის ქრონიკული, რადგანაც როდესაც ჩვენ მოვხსენთ ამ ინტერფერონით უბრალოდ ეს დაავადება შეიძლება აღარ იყოს ეს დაავადება უბრალოდ. და თვითონ ეს ლუპუსის გაუარესება დააკავშირებული არის მაქსიმალური, ესე იგი ულტრაისფერისხლების მაქსიმალურ შეღწევადობასთან, რომელიც ჩრდილო-ნახევარსფეროზე ხდება მარტისა და სექტემბრის ჩათვლით. ამ დროს ატმოსფერო ძალიან განვლადი არის სიულის მიმართ და იწვევენ როგორც ლუპუსის წარმოქმნას მაგალითად აი მგონა შემთხვევაში, ნიკოლის შემთხვევაში, აგრეთვე მის გაუარესებას და გამნეორებას. ეს არის კიდევ აღინიშნებათ უმეტესივად განვითარებული ქვეყნების ასხურებების, რადგანაც ჰიგიენური პირობები არის ძალიან კარგი ამ ქვეყნებში და ზოგადად აუტოიმუნური დაავადებისთვის კარგი გარემოა. ეს არის ჩემი პრეზენტაცია მთლიანად. სტატისტიკა. სტატისტიკაც. რამდენიმე ტიპის არსებობს, როდესაც ორგანოები არის
რამდენიმე ორგანო არის ასოცირებული ამ დაავადებასთან და მედიკამენტით ინდუცირებული, აგრეთვე ნეონატალური ლუპუსი, აგრეთვე ეს დისკოიდური ლუპუსი, აკოლცი და 100%-ია. ყველაზე მეტი შემთხვევა არის სისტემური ლუპუსი, რომელშიც არ მონაწილეობს ეს ძირითადი ორგანოები და აგრეთვე სისტემური ლუპუსი, როდესაც ეს ძირითადი ორგანოები მონაწილეობს ამათი თითქმის ერთ-ერთი. ქალები და კაცები? ანუ ქალების ლუპუსის შემთხვევაში ქალები არიან 90%, ანუ პაციენტების 90% ქალი არის და 10% არის მამაკაცები. საბოლოოდ ეს არის ეროვნებებში შედარება ამ მასალების ძირითადად ხდება ეს. ქალებს აღნიშნავს ძირითადად ეს აფრიკელი ამერიკელებს. ანუ კავკასიელებში მრავალი არის. კავკასიური რასის შემთხვევაში არის კავკასიელში შემთხვევაში. Ну, а ეს არის ჩემი პრეზენტაცია და